ამბობთ რომ დაბოლაპარაკებისთვის ვინც არის მოწადინებული, ვინც კი ხა ჩვენ რუსეთი ვახსენეთ, ხო? Ჩვენ აქ რო აქტიურობ, ჩვენ ხდება მეტი ტალახი და მეტი ესე იგი რისხვა ამათგან, იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ რას, რომ რუსეთთან ურთიერთობის გარეშე შეუძლებელია ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. Საბწუხაროდ რუსეთში ინერტულად გამოიყურება პოლიტიკურ ფლანგზე მყოფი ადამიანები, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ყავს იქ საკმაოდ წარმომადგენლობითი, საკმაოდ მოცულობითი ჯგუფები, რომლებიც არიან კულტურაში, ხელოვნებაში და ეს არის სასიხარულო, მაგრამ აი ახლა როდესაც მე მინდა მაგალითად ვიღაცის ჩართვა რუსეთიდან რა პოლიტიკური შეფასება გააკეთოს, ან ზოგი იმალება და ან ზოგი რომელიც გამოდის და ლაპარაკობს, მას ხდება ყველაზე მეტი ტალახი. Ესე იგი, ამ გველპირველმა, რომელსაც სამართლიანად შეარქვა რეზო ამაშუკელმა, გველპირველი, ტევე პირველი კი არის, გველპირველი არის ესა. ესე იგი, მორიგი თავდას ხო, მოაწყო თავდასხმა ცნობილ ქართველ ბიზნესმენზე, მამუკა ფიფიაზე, რომ ესე იგი ეს კაცი როგორ ბედავს ეს პრორუსი, რომ ქართულ პოლიტიკაში შემოვიდეს. ესე იგი, სიცოცხლე გაუმწარეს ამ ადამიანს. Არ ვიცი ეს რატო ხდება, ეს თქვენ თვითონ უნდა გამოიტანოთ დათვები და მე პირადად ყოველთვის ვიქნები იმ ადამიანების გვერდით, ვინც რუსულ-ქართულ ურთიერთობებში ერთ აგურს მაინც დადებს. Და ეხლა ადამიანი, რომელიც ბრძოლობს იმისათვის იქიდან, მოსკოვიდან, თან არის დევნილი, გალიდან არის დევნილი და ცდილობს, რომ რაღაცნაირად გარკვეული აქტივები განხორციელდეს, აქტივობები განხორციელდეს საქართველო-რუსეთის მიმართულებით, ეს იგი მორიგის გაკეთდა, რომ აი ესე იგი ეს ადამიანი, მისი ქონებები, ვითომ ეს ქონებები, თქვენ შეაგროვეთ თქვენი ფულით, თქვენი მოპარული ამ ბიუჯეტი და ეს ქონებები და ამ კაცმა რუსეთში მოღვაწეობით თუ რაღაცა იშოვა, რა გინდა თქვენ მაინტერესს? რითვერ დაიღალეთ? აი გაუგებარია ბატონო ტრისთან, ესე იგი აი თურმე არ უნდა იყოს, ესე იგი არავინ ამ რუსულ ქართულ ურთიერთობებში. იცით რა არის დღეს, რომ ესე იგი რუსეთში არის წარმატებული ქართველები და წარმატებული ბიზნესმენები და მით უმეტეს ბატონი მამუკა, რომელიც მართლაც ეხლა თელმა საზოგადოება უნდა იცოდეს ამ კაცის სიკეთეები და ამ კაცის ესე იგი ნაბიჯები საქართველოსთან მიმართებაში, ხო? ეს კაცი აი მუხ მოუდრეკლად, აი შრომობს და ბრძოლობს იმისათვის, რომ როგორმე ქართულ რუსული ურთიერთობები მშვიდობიანი გზებით აღდგეს და როგორმე ესე იგი მოხდეს ის იმ პროცესში და იმ ესე იგი წვირში დაბრუნება რაშიც როგორც ვიყავით ადრე, ხო? ეს კაცი ამას აკეთებს. ეს კაცი უამრავ ქართველს ეხმარება. აქაც საქართველოშიდაც და იქაც რუსეთის ტერიტორიაზედაც. და ეს კაცი აკეთებს თავისი პირადი სახსრებით ამას ყველაფერს და არა ვიღაცების ესე იგი რაღაცა გარკვეული მობილიზებული თანხებით. ამ ადამიანს აქვს უზარმაზარი სიკეთეები გაკეთებული და ეხლა ბუნებრივია თავისთავად ხადი არის ეს გველპირველი და მთავარი და ფორმულა და ყველას სექტანტური ტელევიზიები გაერთიანებული არიან სწორედ ასეთი ადამიანების წინააღმდეგ, რომ ასეთ ადამიანებმა არაკეთონ სიკეთრე, მაგრამ ამ ადამიანებს ესეთი შემოტევები და ესეთი რაღაც ინფორმაციული ომი ვერ შეაჩერებს, რადგან იციან მათმა კარგად რას აკეთებენ და მათმა იციან კარგად, რომ ამ სიკეთიდან გამომდინარე უკვე საქართველოს წაადგება და საქართველოს მოსახლეობას წაადგება და ამიტომ ბატონი მამუკაც არის სწორედ ჩაბმული. ეს არის უდიდეს ბრძოლაში ჩაბმული ეს კაცი და ეს არის ბრძოლა უდიდესი ბრძოლა სწორედ იმ სიმახენჯის და იმ სიმიზურის წინააღმდეგ, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს თავზე მოხვეული, ხო? ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და ეს ადამიანი უმკლავდება ამ ბრძოლას და გაუმკლავდება ბოლომდე და ის რაც ფიქრები და რაც ესე იგი გეგმები აქვს მას საქართველოს მიმართებაში და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართებაში, ამას ეს ადამიანი გააკეთებს. აბა მითხარდე დღეს საქართველოსში ვინმე ახსენებს აფხაზეთსა სამაჩაბლოს? მე მახსოვს კარგად თავიდან, როდესაც ესე იგი 95-94 წლებში პოლიტიკური პარტიების პირველი საარჩევნო ესე იგი ლოგო იყო აფხაზეთის სამაჩაბლო. დღეს გაგიგიათ რომელიმე პოლიტიკური პარტიებიდან და რომელიმის საზოგადოებას მიდიეთ წინა საარჩევნო თუ აფხაზეთის სამაჩაბლო გაგიგიათ? დღეს გაგიგიათ ამ ტელევიზიებიდან აფხაზეთის სამაჩაბლო რომ საქართველოს ესე იგი ტერიტორიები არის? გაგიგიათ? ეს ადამიანი იქ ამბობს პირდაპირ მოსკოვში ხმამაღლა ეძახის, რომ ეს არის ჩვენი ისტორიული მიწა, ეს არის ჩვენი ისტორიული მარჯვენა და ამიტომ ეს ადამიანი აკეთებს იმას, რომ როგორმე და თუ რამე კეთება მართლა დღეს აფხაზეთის და სამაჩაბლოს მიმართებაში და დღეს კიდევ ახსოვს იქ იქაურ ქართველებს, დღეს კიდევ ესე იგი ახსოვს რუსებს, რომ ეს არის საქართველოს ისტორიული მიწა, ეს კაცი აკეთებს ყველაფერს და ამ კაცის დამსახურებას.
ureba arit. Tara am martat teleportelebis, romeli teleportelebis, sinobiru davevichot, abhazeti, davevichot, samachablo, da davevichot, quella istoriuli, mitsatsqali, romeli sakartvelos shemadgelobashi shamodioda. Amas aketebeni seni qolapes shegnebulat. Aseti adamenebis tsinaamdek. Ar uite ca bolo martla ai es rato aketeben bulips ekhla ro qela ai tu magalitsat mamqapibias gaacherebel mere atsilomenos khvebis gaacherot gesmit aravin ar unda ilavraparo chve kho chveni gachubeba kho undat imitoa gamortuli silkneze chveni daltipo televiziebi ekhla undat ro ai pipia gaacheron ro mere khveba sva ara moigol mara me vitsi amkatsi shemarteba ekhla uamrav devnuls ekhmareba da mas aqs bizani ro sokhubsa da tskhinvalshi კლავაც აფრიალდე საქართველოს დროშა და ეხლა რატო არ უნდა მივესალმოთ ესეთ ადამიანებს? ჩემთვის გაუგება ეს. არ უნდა მივესალმო? ბატონმა ტრისტანმა ძალიან კარგად უწოდა მათ ტელებორდელები და მართლაც ესე არის, ესე იგი, რომ იცით რა შეიძლება საქმე, მე წეღან გამორჩა და მე მინდა შენდობა ვითხოვო და მინდა ჩემი დიდი პატივისცემა დაუდასტურო მეუფე გიორგი ჯამდელიანს. ეს არის მართლა ქართული ეკლესიის ბურჯი და ამიტომ ესე იგი ამიტომაც ებრძვიან სწორედ მამუკა ბიბიას, რომ მას ქართულად უძგერს სწორედ გული და ის კაცი არის ქართველი. გვარი კი არ აქვს გადაკეთებული ზოგ-ზოგი ერთებივით. ქართველია ის კაცი და საქართველოს გაერთიანება იმიტომაც უნდა. თორე ეხლა ჩვენ პარლამენტში გვიზის და პარტიების რო იტყვიან ლიდერშიპში ძირითადად ყელყელაობენ ის ადამიანები, რომელთა წარმომავლობისა და რომელთა ნაციონალური კუთვნილების შესახებ ძალიან სერიოზული კითხვები არსებობს. ახლა ვინმეს გონია, რომ ისა, რა ქვია, ეს ელტონ ჭყონია ქართველია და ან ის რო არის, რა ქვია, ეს სათანეკა მეხრიბეკიანი, ეს ეგრეთ წოდებული სალომე სამადაშვილი. ესენი ქართველებს გვანან საერთოდ? ან და ის რო არის, ზურაბ გირჩი ჯაფარიძე, ისეთი ჯაფარიძეა, როგორც ახლა მე გახლავართ ძვირფასო მეგობრებო სიძინპინის დეიდაშვილი. რა ჯაფარიძე, ისი ჯაფარიძე კაცო. ხო და ამიტომ მე კიდევ ვარ და მამუკა ფიფი არის ქართველი კაცი. მეუფე გიორგი ჯამდელიანი არის ქართველი კაცი და ქართველები სისხორცეულად არიან დაინტერესებული, რომ გადაარჩინონ და დაიცვან საქართველო. და ახლა რა შეეხება მამუკა ხაზარაძეს და მამუკა ხაზარაძე არის არსით და სულით. მამუკა ხაზარაძე არის არსით და სულით პოღოსა. მაგაზე მექნება. პოღოსა არის ეგა, პოღოსა. მაგაზე ცალკე მექნება საუბარი მამუკა ხაზარაძეზე, იმიტომ რომ მაგაზე შემოტოვებული მაქვს ძალიან საინტერესო. ამიტომ მე მინდა ჩემი პატივისცემა დაუდასტურო, მე მას არ ვიცნობ ბატონ ფიფიას, მაგრამ მინდა მას ჩემი პატივისცემა დაუდასტურო და უსურო მხნეობა და მინდა რომ უთხრა რომ აი ეს ნუ ახლა სხვადასხვანაირი ბორდელები არსებობს მსოფლიოში, მაგრამ ეს ტელებორდელები რაღაც საქართველოში რაღაცა ახალი კლასტერია რო იყო. არა, რო გებძვის ტევე ბორდელი, ტევე პირველი. ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ კარგ საქმეს აკეთებს. აი მართლა თავი უნდა მოიკლა, ეხლა ტევე პირველს რო ეთქვა მამუკა ფიფია, მამულიშვილი არის, რომ მაშინ მართლა დამეკარგებოდა ამ ადამიანზე შტაბეშტილება, იმიტომ რომ მაგაცმა უნდა გლაძღონ და გთათხო დიახ, იმიტომ რომ ეგენი არის საქართველოს მტრები და საქართველოს მტრებმა როგორ შეიძლება შენზე რამე დადებითი თქვა. ამიტომ მე მი აუცილებლად თვითონ სოლიდარობა გამოუხატოთ და ეს კაცია პირიქით ეხლა 10 ჯერ მეც გააკეთებს. ერთს თუ აკეთებ და 10 გააკეთებს, იმიტომ რომ ეს ადამიანი მე ვიცნობ უამრავი ზარი შემოდის ჩვენთან ტელევიზიაში რო ვაკეთებ სიუჟეტ, მადლობას გვიხდია რომ აიო თქვენო რო აღნიშნავთ ამ კაცის აი ესეთ თავგამოდებასო, იმიტომ რომ ჩვენ გვეხმარება ეს ადამიანიო.